როგორ ვიპოვოთ სიამოვნება პრობლემის გადაჭრის პროცესში? ვოუ, კინაღამ ავსრიალდი. ნახე, როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნე, იმისთვის რომ გქონდეს პროგრესი, უნდა აკეთო რაღაც უსიამოვნო საქმე. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეგ უსიამოვნო საქმე უნდა იყოს არასაყვარელი საქმის ნაწილი. პირიქით, უსიამოვნო საქმეებით გატენილია შენი საყვარელი საქმე. ხო და იმისთვის რომ დაიჭირო ამით კაიფი, ეგ პროცესი უნდა გადააქციო თამაში, გეიმიფიკაცია ქვია. ანუ ყველაფერი გააციფრულე, თითოეული მოქმედება, ზუსტად რომ იცოდე რა მოქმედებას რომელი მოსდევს, რამდენი ზარის მერე რამდენს გამოიმუშავებ, რამდენი ვიდეო გჭირდება იმისთვის, რომ პირველი კლიენტი დაინახო, ეს ყველაფერი უნდა გააციფრულო და აი ამ გეიმიფიკაციაში ნახავ საკუთარი თავის განვითარებას და გაგისწორდება, ეს გახდება შენი რუტინის ნაწილი, რუტინას ვერასდროს ვერ გაიქცევი. უბრალოდ ეს რუტინა უნდა ეხებოდეს კონკრეტულად შენ საქმეს და არა იმას, რომ სხვა გახადო მდიდარი. მდიდარი უნდა გახადო მხოლოდ საკუთარი თავი.